დაიწყეს სახურავით ყველაფერით, მერე უნდათ მაგის გაკეთება, ნახევარი შეზულო შესაძლებლობა ბოშებისთვის ნახევარი ბაგაბაგად. მაგრამ ეს კოვიდის გამო ალბათ ან სახსრები არ იყო, თანხები არ იყო და შეჩერდა ერთ მომენტად. მაგრამ მიძახიან სულ ერთია უნდა გააკეთეს ეს ყველაფერი დამთავრდესო. გვინდა რომ გულით და სულით გააკეთონ, ვის არ უნდა აქედან ბოშები იმ სიცივეში, წვიმაში მიყავთ ახალციხეში, ბაგაბაღებში. თავიდან მაგის საბავშვო ბაღი იყო. მერე გაუქმებული, გაპარტახებული, კრიში დანგრეული წყალი ჩადიოდა, მოსპობილი იყო. მერე გააკეთეს ახლა კრიში, შეცვალეს ახალი დახურეში, გაკეთებენ. მგონი ისევ საბავშვო ბაღი და მეტპუნქტიო, ასე თქვა გამგებელმა. ხალხმა უთხრა, რომ საბავშვო ბაღიო, ბავშვები ქალაქში დაგყავსო და შეპირდა გავაკეთებო და დაიწყო გაკეთება კიდევაც.